მართლმადიდებელი სამყარო დღეს გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაულს აღნიშნავს. Ამ დღესთან დაკავშირებით ყველა მოქმედ ტაძარში წირვა-ლოცვა აღევლინა. ბოლნისის ეპარქიაში სამეუფეო წირვა მეცამეტე საუკუნის უძველეს წმინდა გიორგის სახელობის წუღრუღაშენის მამათა მონასტერში აღევლინა. დღეს ბოლნელი მთავარეპისკოპოსი, მეუფე ეფრემი და ადგილობრივი ხელისუფლება საქართველოს პრეზიდენტს გიორგი მარგველაშვილსა და უამრავ სტუმარს მასპინძლობდა, რომელთა შორისაც იყვნენ საქართველოს უშიშროების საბჭოს მდივანი ირინა იმერლიშვილი, პრეზიდენტის მრჩეველი, პოლიტიკურ კითხებში ფიქრია ჩიხრაძე, ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილე კახა ბერგუგეშაშვილი და საქართველოს პარლამენტის წევრი დარეჯან ჩხეტიანი. დღეს ამ უძველესი ქართული ტაძრიდან, წუღრუღაშენიდან საქართველოს ყველა მოქალაქეს, მინდა ჩემი ქვეყნის მშვენიერ მოქალაქეებს და მშვენიერ სამშობლოს მიულოცო გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაული. მინდა სულით და გულით მიულოცო ყველას გიორგობა. გიორგობა მართლაც გამორჩეული დღესასწაულია. საქართველოში ყველა ქართველისთვის, ყველა ქრისტიანისთვის ეს ადგილი არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვემო ქართლისათვის და მე არ მავიწყდება. ჩემი პირველი შთაბეჭდილება ეხა ვითვლიდი დაახლოებით 28-29 წლის წინ, როდესაც სტუდენტობის პერიოდში ვიყავი წუღრუღაშენში და ეს იყო მართლაც წარუშლელი შთაბეჭდილება და ძალიან მიხარია, რომ დღეს კიდევ მომეცა შესაძლებლობა, რომ აქ ამ ადგილას მოვილოცო წმინდა გიორგის დღესასწაული და კიდევ ერთხელ მიულოცო სრულიად საქართველოს. ბოლნისს და მთელ საქართველოს ულოცავ წმინდა გიორგის დღესასწაულს. გამწყინებული იყო საქართველო. დღეს არის ჩვენთვის, მთელი რაიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. ჩამობრძანდა საქართველოს პრეზიდენტი, რომელმაც მიულოცა ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს მრევლს დღევანდელი დღესასწაული და მოხარულები ვართ ყველა მრევლიც, მეც და მთელი რაიონი. გილოცავთ კიდევ ერთხელ. ეს დღე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ განსაკუთრებულია იმით, რომ არის გიორგობა და ყველა შეეწიოს და მისი მადლი და ძალა არ მოკლებოდეს. ჩამობრძანდა ჩვენი პრეზიდენტი, ძალიან სასიხარულო ფაქტი არის და ძალიან გამიხარდა. და ასევე ყველა სულცა გიორგობის წინალ დასწავლს. მე მინდა პირველ რიგში ბოლნის და სრულიად საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღესასწაული. მოგესალმებით გიორგობა, განსაკუთრებით ნოემბრის გიორგობა აღინიშნება განსაკუთრებულად საქართველოში, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მფარველი წმინდანის დღესასწაული და ტრადიციულად ყველა ქართველი ამ დღეს განსაკუთრებული მოწებით აღნიშნავს. დღეს ჩვენ გვყავს სტუბრად საქართველოს პრეზიდენტი, ბოლნისი არ არის განემბრებული მაღალი რანგის სახელმწიფო მოღვაწეების სტუმრობით და მე მინდა მას განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო დღევანდელი ჩამობრძანებისთვის და მიულოცო გიორგობის დღესასწაული. დღესვე ბოლნელი ეპისკოპოსის, მეუფე ეფრემის ხელდასმით მღვდლად ეკურთხა მამა კონსტანტინე, რომელსაც ჰყავს მეუღლე და 4 შვილი. მამა კონსტანტინე სასულიერო გიმნაზიაში საღვთო შულს ასწავლის. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა კურთხევით სახუნდარის მამათა მონასტრის წინამძღვარი, მღვდელმონაზონი იოანე დაჯილდოვდა ოქროს ჯვრით და აყვანილ იქნა იღუმენის ხარისხში. გილოცავთ გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაულს. უფალი იყო შვილი შემწე, წმინდა გიორგი იყო შვილი მფარველი და მეუღლე ღვთის წინაშე. დღეს მეუფე ეფრემის, მისი მაღალყოლადო სამღვდელოების ხელდასხმით მომენიჭა საღვთო მადლი მღვდელობისა და მადლობას ვუხდი ამისათვის უფალს, მეუფე ეფრემს, მამებს და კეთილბორწმუნე ერთს ძმობისათვის და გულში დგომისათვის. სრულიად საქართველოს მინდა მიულოცო ჩვენი დიდი სასულიერო და ეროვნული დღესასწაული, ხსენება წმინდა დიდმოწამე გიორგისა. ოდითგანვე ის ქართველმა ადამიანმა ერმა გამოირჩია თავის მფარველად და შემწედ და წმინდა გიორგის სამხანგრძლივი ისტორიის მანძილზე არასოდეს მიუტოვებია ჩვენი ერი ხილვით თუ უხილავ ბრძოლაში. დღეს ეს დღესასწაული განსაკუთრებით აღინიშნა წუღრუღაშენის მამათა მონასტერში, მეცამეტე საუკუნის ისტორიულ ტაძარში. დღეს აქ ხედავთ უამრავი სტუმარი, სასულიერო პირები, საერონი, მისი აღმატებულება ბატონი პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ბრძანდებოდა და დღეს მინდა აქედან შევთხოვო წმინდა დიდმოწამე გიორგის, რომ მან არ მოაკლოს თავისი მფარველობა და მისი მეოხებით ჩვენ გვედღესასწაულოს გამთლიანებული და გამწყინებული საქართველო.
ვარაუდე წმინდა გიორგი ბრავას დაესწართ. საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი დღეს მეორედ არის წუღრუღაშენის მამათა მონასტერში. პირველად ის ზუსტად 35 წლის წინ დედასთან ერთად იმყოფებოდა. პრეზიდენტსა და მისი ადმინისტრაციის უფროს მეუფე ეფრემა საჩუქრად წუღრუღაშენის სურათი და ეპარქიის ჟურნალები გადასცა. სტუმრებმა დღესვე მოილოცეს ბოლნისის სიონი და მოინახულეს ელიას მთაზე ახლადაშენებული პეტრე და პავლე მოციქულთა ტაძარი.